მოგესალმებით, მეგობრებო. კი, მე ვარ მარიამი. დავბრუნდი, ესე იგი, პირველი ვიდეო, როდესაც ავტვირთე, იმის მერე გავიდა ერთი თვე და აი მეორე ვიდეო. ვიცი რომ ძალიან ცუდი იუთუბერი ვარ, რადგან ერთ თვეს მერე იდება მეორე ვიდეო, მაგრამ ბოდიში ეს ანუ ჩემბრალი არ არის, დაკავებული ვიყავი და ხოდით, ბოდიში გიხდით. ესე იგი, მეგობრებო, დღეს მე ანუ დღეს ვარ ჩემს ბებოს სახლში. უი, ბებელა, გაფრინდა. და ესე იგი დაგათვალი და მაგარი ფონია. ესე იგი, ვიღებ ტელეფონით, ესე იგი ჯერ მაქვს კამერა, მაგრამ თუ გამომწერები, ესე იგი რა თქმა უნდა ვიყიდი. და ეს არის ეზო, ასე განახევთ მოდი. აი აქ არის ჩემი ბიძაშვილის შვილის, ასე ვთქვათ, კუთხე, სადაც თამაშობს ხო მე. ეხა მაგის ტირილი გესმით, წამოვედი და ხო ტირის, მაგრამ ახლა შევა და ხო აქეთ არის ჩვენი ბაღი, ძალიან ლამაზი ფიქრობ, ვარდები და ძალიან ლამაზია ჩვენი საზრით. Ну, მაგეთ დიდი საინტერესო არაფერია, უბრალოდ ასე თქვა, როგორ თქვა, საწობი ვთქვაქ. აქ არის ჩემი ყვავილები, ну, ჩემები არ არის, მაგრამ ძალიან მიყვარან და ყოველთვის მიერწავ. და ხო, ვიღებ როგორ გითხარ ტელეფონით და თუ ბევრი გამომწერი მეყოლება, ну, ბევრში ჯერჯერობით გულისხმობ. 1000 მაინც და ხო ჩემს წინა ვიდეოს, უფრო სწორედ ჩემს პირველ ვიდეოს YouTube-ზე აქვს ამ დროს, ანუ ეხა ამ წამს, 2 ნახვა მხოლოდ და ვინც ანუ ამ ვიდეოს ნახავთ, აღწერაში მითითებულ ლინკზე გადადით, მეგობრებო, აუცილებლად ის ვიდეოც ნახეთ, შემიფასეთ, ასე ვთქვათ, პირველი გაცნობა. და ხო, ესე იგი, იმ ვიდეოში ვთქვი, რომ იქნებოდა თამაშები გეი, ანუ იქნებოდა თამაშებზე ვიდეოებიც, მაგრამ ხო, ამ ყველაფერს მაშინ მოვახერხე, როდესაც ვიყიდი კამერას. კამერა რომ მექნებო, უფრო მარტივად გადავიღებ ვიდეოებს, აღარ დამჭირდება ამდენი წვალება და ასე შემდეგ. როგორ გითხარ, ახლა ტელეფონით ვიღებ და ძალიან წვალობ. ესე იგი, და ხო, თუ გინდათ რომ ასე აღარ ვიწვალო, უფრო კარგი ხარისხის ვიდეოები დავწოთ და უფრო მაგარი, აუცილებლად დატოვეთ ლაიქი, გამოიწერეთ ჩემი ახლი, დააჭირეთ ზარისმბოლოს და არ გამოტოვოთ ვიდეოები და სტრიმები და იყავით პირველი მათზე. და ხო, მოდი დავიწყოთ თვალიერება. ესე იგი, აქეთ როგორ ძგა ჩვენ ჩემი ბაღჩა, აქეთაც, ну აქ არის ზემო დასასვლელი, რა ვცხედავ თუ არა კადრში, მაგრამ ხო აქაც არის ზევით სახელი, ვთქვათ. და ხო, რავი, მე აქ ვცხოვრობ, როგორც გითხარით, უბრალოდ ყოველ დღე ამოვდივარ ხოლმე და რა ვიცი. ესე იგი, მეგობრებო, ვიდეო დავაპაუზე და დამავიწყდა ყველაფერი, რას ვლაპარაკობდი, იმიტომ რომ ხო ჩემ ბიძაშვილი შვილი ლილე ატირდა პატარა და მივედი მასთან, ხა შემოვედი გარაში. კი, სხვაგან ვერანაირად ვერ გადავიარდი ვიდეოს, იმიტომ რომ ხელმისვლი და აქა იქ მივაყუდები და მე მგონი მე ჩანვარ. ხო, და რას მომბუბდი, დამავიწყდა, აი ყველაფერი დამავიწყდა. ერთი ის ვიცი რომ აქედან უნდა დაგემშვიდობოთ, მეგობრებო, კიდევ ერთხელ გეყვით რომ აუცილებლად გამოიწერა ჩემი ახი და ლაიქეთ ვიდეო, გააქტიურეთ ზარისხილაკი, რომ არ გამოტოვოთ ვიდეოები, სტრიმები და მოგივეთ SMS-ები. ესე იგი, ხალხო, აი აუცილებლად გადადით აღწერაში მითებულ ლინკზე,
არის წინა ვიდეოს ლინკი, რომ გამიცნოთ ვინ ვარ, რაც უნდა ვიწყე YouTube-ერობა, რა მინდა საერთოდ YouTube-ზე. აუცილებლად უნდა დატოთ ამისთვის ლაიკი, გამოიწერთ არხი და გააქტიურეთ ზარისხლაკი და გადახვდეთ აღწერაში მითითებულ ლინკზე და უყუროთ ვიდეოს. და თქვენ თანეთად იყო მარიამი და დროებით.